ის კიდევ ერთი მთავარი თემა. მეცხრე არხი ქართულ ტელესივრცეში დამოუკიდებელ კერძო არხად დარჩება. პრემიერ-მინისტრმა დღეს ტელევიზიის მომავალთან დაკავშირებით ახალი გეგმა გააჟღერა. ბიძინა ივანიშვილს აქვს იდეა შეიქმნას საბჭო, რომელსაც არხის აქციები მართვაში გადაეცემა. მიზანი ერთია-მოიხსნას ყველა შეკითხვა ტელე-კომპანიისა და პრემიერის ოჯახის კავშირის შესახებ. რაც შეეხება ივანიშვილის მიერ წინა კვირას გაკეთებულ განცხადებას მეცხრე არხისა და საზოგადოებრივი მაუწყებლის შესაძლო გაერთიანებასთან დაკავშირებით, ეს ფორმა უკვე აღარ განიხილება. Კონკრეტულად, რას გულისხმობს მეცხრე არხთან დაკავშირებული ახალი გეგმა და რა შეფასებები მოჰყვა ივანიშვილის დღევანდელ განცხადებას მედია ექსპერტების მხრიდან? თემაზე ნოდარ ჩაჩუა მუშაობს, რომელსაც პირდაპირ ეთერში ვრთავთ. ნოდარ, გისმენთ. დიახტავთა, პრემიერ-მინისტრმა ტელეკომპანია მეცხრე არხთან დაკავშირებით საკმაოდ ვრცელი კომენტარი მთავრობის თხოვნის დასრულების შემდეგ გააკეთა და სწორედ მაშინ გაასწრო საზოგადოებას და მედიის წარმომადგენლებს მეცხრე არხთან დაკავშირებული მისეული ხედვა და გეგმები, რომელიც შემდეგნაირად გამოიყურება, როგორც ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა. ტელეკომპანია მეცხრე არხში შეიქმნება საზოგადოებისაგან, საზოგადოებისთვის ცნობილი სახეებისაგან დაკომპლექტებული ბორდი, რომელზეც გადანაწილდება ტელეკომპანიის აქციები და სწორედ ისინი განსაზღვრავენ და განაგებენ ტელეკომპანია მეცხრე არხს. მე შევიცვალე ჩემი დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით და გადავწყვეტილება მივიღე, რომ მეცხრე არხი აღარ მოხდეს ისეთი ფორმით, როგორც მე ვთქვი, არ შეუერთდეს თუ საზოგადოებრივი, როდესაც მე ვთქვი მაშინ, რომ თუ ჭეშმარიტად საზოგადოება მოახერხებს და მე აქტიურად მივიღებ მონაწილეობას ერთ-ერთი წევრი, რომ ჭეშმარიტად საზოგადოებრივი არხი მივიღოთ ჩვენ პირველი არხის ბაზაზე, ესე ვამბობდი. ასეთ შემთხვევაში მეცხრე არხის საჭიროება აღარ იქნება და თავისი ჟურნალისტებით და თავისი აპარატურით, რაც გაგვაჩნია და შენობებით ყველაფერს შევქმნიდი პირველ არხს. ამან ოპონენტებში გამოიწვია ჩემი აზრით შეგნებულად დამახინჯება ამ აზრის და იდეის და ესე შემდგომ და შესაბამისად საზოგადოებაშიც გაიხლის აზრი. აქედან გამომდინარე მეცხრე არხი დარჩება, მაგრამ არ ექნება ისეთი კავშირი, რაც მე მაწუხებს, რომ იქ ჩემი ოჯახის წევრი არის მფლობელი დიდი ნაწილის. ჩვენ ვცდილობთ ახლა პირველი ფორმა, რომ ძალიან საინტერესო ბორდი შეიქმნას, ძალიან საიმედო და საინტერესო ჟურნალისტებით ან საზოგადოების წევრებით, ვისაც გადაეცემეს მართვაში ეს აქციები და ისეთ ფორმა მოიფიქროთ და მიმჟელებთ კიდევ საზოგადოებასთან ერთად, ვისაც სურვილი ექნება, რომ არ დაჩეს კითხვები იმასთან დაკავშირებით, რომ ამ კავშირი აქვს ამ ტელევიზიას ჩემთან და ჩვენს ოჯახთან. სანამ საზოგადოებისთვის საჯარო განხილვის თემა გახდება მეცხრე არხი, როგორც პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, ჩვენ შეფასებები ვთხოვოთ, რა თქმა უნდა, მედია ექსპერტებს, როგორც ისინი აცხადებენ, თავად დამოუკიდებლობა იმასთან დაკავშირებით, რომ მედია არხმა პრემიერისგან დამოუკიდებლად გააგრძელოს არსებობა და სწორედ ბორდის წარმომადგენლებმა მართოს ტელეკომპანია, ეს საკმაოდ კარგი იდეა და ეგ დაეხმარება როგორც ტელეკომპანია მეცხრე არხს, ასევე ზოგადად მედია ბაზარს ქვეყანაში, თუმცა ექსპერტები სვამენ შეკითხვებს იმასთან დაკავშირებით, თუ რას განსაზღვრავს კონკრეტულად ეს ბორდი ამ შემადგენლობით და საიდან იქნება, როგორი იქნება მისი დაფინანსების წყაროები. ნებისმიერი ინიციატივა, რომელიც დააშორებს ამ ტელევიზიას პრემიერის ოჯახს და პირადად მას, არის მისასალმებელი, იმიტომ რომ ეს მედია გარემოს გაჯანსაღება სჭირდება ქვეყანაში, ერთი, და მეორე აუცილებლად სჭირდება თავად მასაც, პრემიერ-მინისტრს, იმიტომ რომ ძალიან ბევრ უხერხულობა შეუქმნის ეს თემა მას მომავალში, როგორც ქვეყნაში, ასევე ქვეყნის გარეთ. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთი, რომ ის ჯგუფი ადამიანებისა, რომელსაც შეარჩევს პრემიერ-მინისტრი, მართლა საზოგადოებრივი დობით სარგებლობდნენ, ერთი, და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ რას განკარგავენ ისინი. დაფინანსების წესზეც იქნება საუბარი და ეს ერთი მხრივ იქნება მნიშვნელოვანი თავად მეცხრე არხის განვითარებისთვის და მეორე მხრივ ეს არის ჩემი აზრით დღის ეს რიგში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, როდესაც ჩვენ მედია გარემოს გაჯანსაღებაზე ვსაუბრობთ. ტელეკომპანია მეცხრე არხის მომავალი და ბიძინა ივანიშვილის გეგმები ტელეკომპანია მეცხრე არხთან დაკავშირებით ექსპერტების შეფასებები ნახეთ ზუსტად 3 საათში მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში. მადლობთ ნოდარ, ველოდებით ჩვენს რეპორტერს, ეს იყო ნოდარ ჩაჩუა.